მოგესალმო, მით მეგობრებო, მე გახლავართ ლევან კენჭაშვილი და მიუხედავად იმისა, რომ ახლა დაახლოებით 40 გრადუსში გვიწევს შემდეგი მერვე ეპიზოდის ჩაწერა, მაინც ენერგიულად ვაგრძელებ. გადავინაცვლოთ შემდეგთან და იმის შემდეგთანაც უპრობლემოდ. იმდენად მტვიანია, რომ ალერგია მაქვს მტვერზე და სუნთქვა მიჭირს და პლუს მაგას არ შეკრობა. ხო, ესეც შემდეგი ავტომობილი, რომელიც რაღაც თვალის დარღვევით გას ტროტუარზე. ჩვენი ხვარი ხო ეს ავტომობილი? ვისი არის ეს ხვარი? აჰა, წინ და უკან გახედვაც კი აღარ დაგჭირებია, აქვე დაგხვდა Mercedes-ი, რომელიც მიუხედავად შეზღუდვებისა, რომელსაც აქ ამჩნევთ ალბათ კინის კონსტრუქციები, მაინც მოახერხა და ამოვიდა ტროტუარზე. დაველოდოთ მძღოლს და თუ არ გამოჩნდება რამდენიმე წუთის განმავლობაში, დავასაჩუ კრეთ ჩვენებურად. ხო, უკანაც შევხვდა ბარემ და მოდი მივიდეთ. გამარჯობა. საზოგადოებრივი ორგანიზაცია Stop Hamidat ვართ. საზოგადოებრივი ორგანიზაცია Stop Hamidat მოძრაობა არის ასეთი და გიყენიათ ავტომობილი ზებრაზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ზღუდავთ ქვეითების თავისუფლებას და უბრალოდ ამისთვის ვარ ჩვენ აქ, რომ გაგაფრთხილოთ. ანუ თუ შეგიძლიათ რომ გაწიოთ ერთი სიტყვით ამის თქმა მინდოდა. აჰა, კარგი, დიდი მადლობა. გამარჯობა. თქვენი ავტომობილი ხო არ არის? შეგიძლიათ რომ გაწიოთ? მადლობა. აა, ეს ეს განთავისუფლებული ტროტუარი. აა, დაჟე კარგები ხარ შენიშნა რომ მომეწითო ეგეც გითხრა. არ შემიძლია არ აღნიშნო რომ ყველაზე ცუდი არის ერთი დეტალი. მიუხედავად იმისა რომ შეიძლება ვიღაცისთვის ობიექტურად კონდეს ამ კამპანიასაც რაღაცა მინუსები, აა, საზოგადოების უმრავლესობა ფიქრობს რომ Stop Ham-ის არსებობა თურმე უფრო ცუდია ვიდრე ტროტუარზე პანდუსებზე და ზებრა გადასასვლელებზე გაჩერებული მანქანები. მსგავსი დამოკიდებულება ჩემთვის რაღაც თქმა უნდა სუბიექტურად არის არასწორი და შესაბამისად ვაგრძელებთ მოქმედებას უსასრულოდ. როგორც ხედავთ, ტროტუარზე გასასვლელის ადგილი ფაქტობრივად იმნად არის შეზღუდული, რომ ორი ადამიანი ვერც კი მოახერხებს გასვლას რომ მოინდომონ. მიყვები ტრადიციებს. კიდევ მინდა ერთი რამე შევახსენო მაყურებელს, რომელთა რიცხვით საშუალოდ არის 150,000-ი, ან აღემატება. სტიკერის მიკრობა არ არის თქვენი კერძო საკუთრების ხელყოფა, ან დაზიანება, ან ვანდალიზმი, არ არის მსგავსი. ამისათვის თუ შეგვიძლია გადავხედოთ სისხლის სამართლის კოდექს საქართველოს, სადაც წერია, რომ დაზიანება არ შეიძლება ჩაითვალოს დაზიანებად და ვანდალიზმად, თუ პირობითად ამ შემთხვევაში ამ კონკრეტული მაგალითის გათვალისწინების სტიკერის აძრობისას მინაზე არ რჩება არანაირი კვალი. ასე რომ გამართლება და მსგავსი კუთხით გაკრიტიკება სულად არაკონსტრუქციულად არაჯანსაღად, რომ თვითონ შეიძლება ჩვენ ვაზიანებთ ამას, არის სულად არასწორი. აი, პირდაპირ შემჩნიეთ ტაქსი, რომლისკენაც მიემართებით ეხლა. ოღონდ არათუ პირდაპირ ჭრით გზას, არამედ ვსარგებლოთ მიწის ქვეშა გადასასვლელით, რომელიც ასე უცხო არის ჩვენთვის. შო, მოვედით და რა მოვედით? ხო, ეს მანქანა წესით ახლოს უნდა იმყოფებოდეს თავის პატრონთან, არა, ვინ არის ორგებულობ ჯერ. დაველოდოთ ცოტა ხანი თუ არა და ვიმოქმედოთ, როგორც გჩვევია. აი, დარწმუნებული ვარ, დავაკრავ და ეხლა გამოჩნდება და ვიკავებ მაინც თავს. თქვენი ხო არ არის ეს მანქანა? აი, დარწმუნებული ვარ, ეხლა გამოჩნდება საიდანაც. არ არის, მაგრამ გასაგები თუ არის გადავაყენო. კი ბატონო, გადააყენე თუ გაქვთ ამის შესაძლებლობა. არ არის? აი, კი ბატონო, რა გაეწყობა იყოს. აი, ბოლოს ესეთი გემრიელი ლუკმა შემოგხვდა. აუ, ბუმა არ ვაკრავ. ეს გაითვალისწინა და ანტენა ხელის შემსრულ ფაქტორად დამიყენა. შენი იუმორი არ სადგაიშოს ლევა. ესეც ასე, დავამთავრეთ მერვე ეპიზოდის ნახვამდის.